მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, მედია კავშირი ობიექტივი აგრძელებს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. თქვენ უსმენთ და უყურებთ დღის სტუდიას, მე ვარ ეთო ზედელაშვილი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ვაკის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ქალბატონი ნანა დევდარიანი. მე შეგახსენებთ ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომერს 2-388-5, სკაიპის მისამართი ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. დაგვირეკეთ გადაცემის მსვლელობის დროს, დაგვისით შეკითხვა და დააფიქსირეთ თქვენი აზრი ობიექტივის პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, მადლობა რომ დღეს ხართ ჩვენი სტუმარი და დღევანდელი ჩვენი საუბარი შეეხება საარჩევნო კამპანიის ირგვლივ მიმდინარე პროცესებს. და პირველ რიგში მინდა გკითხოთ, თქვენ დაიწყეთ წინა საარჩევნო კამპანია, საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა დაიწყო წინა საარჩევნო კამპანია, რომელიც ითვალისწინებს მოსახლეობასთან შეხვედრას, მათი პრობლემების მოსმენას და თქვენს რაიონში ყველაზე მეტად რომელი პრობლემა გამოიკვეთება? როგორც ესეთი პრესტიჟული და ელიტური რაიონი, მაგრამ ვაკეშიც იგივე პრობლემებია, რაც მთლიანად ქვეყანაში. ეს არის გაჭირვება, სოციალური მძიმე ფონი, ეს არის უიმედობა, რაც ყველაზე მთავარია, იმიტომ რომ სასოწარკვეთა ადამიანისთვის ეს ყველაზე ცუდი რამ არის, იმიტომ რომ სასოწარკვეთელი ადამიანი საკუთარი თავის რეალიზებას ვერ ახდენს და სულ უფრო ეფლობა აი ამ მძიმე მდგომარეობაში. ხლა რაც შეეხება უშუალოდ ვაკის პრობლემებს, იქ დაწყებული კომუნალური პრობლემებიდან და დამთავრებული იმით, რომ ადამიანებმა განსაკუთრებით ახლა ამ პანდემიის პირობებში დაკარგეს საკუთარი უძრავი ქონების გაქირავების საშუალება და ესე იგი დაკარგეს მუდმივი გარკვეული შემოსავალი, რომლითაც ცხოვრობდნენ. ეს კიდევ უფრო ამძიმებს ამ ფონს. ხო, წარმოიდგინეთ თქვენ, რომ ფაქტობრივად სოფლის მეურნეობის პრობლემების გარდა ყველაფერია ვაკეში წარმოდგენილი. აბსოლუტურად ყველაფერი. ხო, მე ყურადღებით უსმენ სხვა კანდიდატებს და უბრალოდ ხანდახან სასაცილო ხდება, როდესაც მართველი ძალის, ან რომელიმე ოპოზიციური კანდიდატი პირდება, მაგალითად წყნეთის მოსახლეობას და არამხოლოდ წყნეთის, არამედ ზემო ვაკის მოსახლეობას, რომ დაუკანონებს ნაკვეთებს. ჯერ ერთი მართველ პარტიას თუ ამის გაკეთება უნდა და 8 წელიწადი ჰქონდა ხელისუფლებაში იყო და რა უშლიდა ხელს, ხო? და მეორეც არც ერთ ცალკე აღებულ მაჟორიტარს ამას ნუ დაიჯერებთ უბრალოდ. არ შეუძლია ასე ხელაღებით ადგეს და დაუკანონოს. ამას ჭირდება კონსოლიდირებული მოქმედება და ეს ერთი ადამიანის მაჟორიტარის ან თუნდაც ერთი ფრაქციის გადასაწყვეტი არ არის, ამას სხვა პოლიტიკური ნება სჭირდება. ჩვენ ხო საერთოდ უკიდურესობების ხალხი ვართ. ერთის მხრივ ვამბობთ, რომ რეკრეაციულ ზონებს ხელი არ ახლოთ და რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ფილტვების გარეშე ხო არ დატოვებ არა ქალაქს და იგივე ვაკის რაიონს. მეორეს მხრივ ადამიანებს მივეცით ნაკვეთები და არ მივეცით მასზე თუნდაც რაღაც პატარა სახლის აშენების საშუალება. ეს ოქროს შუალედის მოძებნა, როგორც ჩანს, ძალიან უჭირთ ხელისუფლებაში მყოფ ადამიანებს. ან ერთ უკიდურესობაში ვარდებიან, ან მეორეში. რეკრეაციული ზონა აუცილებელია, ხეების გაჩეხვა უნდა აიკრძალოს საერთოდ. მეცაც გეტყვით, ნებისმიერ მეწარმე სუბიექტს ალბათ უნდა ეკისრებოდეს მოვალეობა, რომ მწვანე ნარგავები შეიტანოს და დარგოს ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ამ ხაერს ხო ყველას უნთქავთ, ეს არ არის რომელიმე ერთი პარტიის ხაერი, ან რომელიმე ერთი დეპუტატის ხაერი, საერთოა ეს ხაერი, ხომ? ქალბატონო ნანა, როგორი წინა საარჩევნო დამოკიდებულება აქვთ თქვენს რაიონში მოსახლეობას, აი თქვენს მიმართ როგორ არიან განწყობილები, აქვთ თუ არა იმის იმედი, რომ რამე შეიცვლება? ძალიან თბილი, ძალიან თბილი. უბრალოდ არის ასეთი ქართული გამოთქვა, რომ ადლექენი ქვაზე დადე გაივლე და წინ დაგხვდებაო და ეს ხატოვანი ნათქვამი კი არ არის, ეს მართლაც ასეა. თუ წლების განმავლობაში სიკეთე გითესე, ის ადრე თუ გვენ ყოველთვის დაგხვდება. ახლა მე ვაკეშიც დამხვდა და სხვაგანაც, სადაც დავდივარ. ეს ყოველთვის ასე, საერთოდაც ნებისმიერ თანამდებობის პირს უნდა გაცნობიერებული ჰქონდეს, რომ თუ უფალმა მისცა საშუალება რაიმე დახმარება გაუწიოს ადამიანს, დაუფიქრებლად უნდა გააკეთოს ეს. იმიტომ რომ დადგება მომენტი, როდესაც მას დაშირდება მხარდაჭერა და ისინიც საპასუხო სიკეთით მოიკიდებიან. ძალიან თბილი და კარგი დამოკიდებულებაა, მიუხედავად იმისა, რომ ვაკე საკმაოდ დიდი ოლქი გახდა, შემოემატა მთელი რიგი ადგილები, რომელიც ადრე ვაკეს არ ეკუთვნოდა. აქვეა ნოცუბიძის კვარტლები, აქ არის ნოცუბიძის პლატო, აქ არის ვაჟას კვარტლები და
Rzadko onda, a może chleba, co ta ganschowa były problemy, by widre cyrzuła lwakes, magra, w imię Europisewa, ekonomiku rygaczy, ryba, si duch cierda, u imię tuba, welgan, sarto problema. Dia, kalbeto nada, nana, tkweni kamerdziobis, szem tchowa, szimnera, mchryw, apirept, pirol rikszy, musiałobas. Rodzicat majoritarowych kandydatów irlikeń, że nie gadzno by rumek, a on się mógł medewić, jak mnie by tu wiknę by dakawe buli marto, jest argamowa. I mi to wiem, jest bolo majoritarowy arczewne by, tak olem kargatunda i co desrum, adamienem, sunda audet, tawianti, sa kontakto pieri parlamencie, ale rumelim by partia, tumca jest celem nisznelowany, rum, rozachar partia samą czerwę, tak onda mizgar i tchą dana pierebis, się zrobił. Czy się chodzi, arcyc nobdne holme, ubnepsi, tak utar majoritarowis kandydat, jest chteba da holme, no jest to regione, psi magram, chrzyżem tchowa się, sair to tar interes debodnen, მოსახლეობის პრობლემებით და პირველი მაინც ყველაზე მეტად რა პრობლემა არის რაზეც გინდათ რომ იმუშაოთ ვერ გამოყოფასე იმიტომ რომ ყოველი ერთი ადამიანის ერთი პრობლემა ესეც ძალიან მნიშვნელოვანია მე ხო რომოა ადამიანი ვერ ვეტყვი რომ იცით რა ახლა მე გეგმაში მიწერია რომ ჯერ უნდა ვიმუშაო ადამიანის უფლებების დაცვით კანონ პროექტის შესატანად მერე უნდა ვიმუშაო იქ სახელმწიფო სააგენტოს დასაფუძნებელი დოკუმენტების დასაწერად და შენი საქმე არ მოიცდეს როგორც წესი ადამიანების პრობლემა არ იცდის ხოლმე მას იმ წუთში ჭირდება დახმარება და არა 8 წლის შემდეგ როგორც ქართული ოცნება პირდება 8 წელი კი არ გაგიკეთე მაგრამ აი ახლა მოვალ და ახლა გაგიკეთე ეს არის ტყუილი ადამიანებმა უნდა შეაფასონ რეალურად ვინ რას ამბობს და ვინ რას აკეთებს ან ვინ რა გააკეთა ან ვინ რა ჩაიდინა და ამის მიხედვით უნდა გააკეთონ არჩევანი ამიტომ მე ვერ ვივარაუდებ ახლა რომელიმე ადამიანს შეიძლება სასიცოცხლო მნიშვნელობის პრობლემა ჰქონდეს და იმას რიგში ვერ ჩავაყენებ მე იმიტომ რომ რაღაცა გეგმა მაქვს კანონ პროექტების გაწერილი ეს ერთი ერთმანეთთან შეხებაში ხშირად არც კი არის ხოლმე ის რასაც შენ მუდმივად უნდა აკეთებდე როგორც პარლამენტის წევრი არ უნდა უშლიდეს ხელს იმას რომ კონკრეტული ადამიანის პრობლემის მოგვარებაზე უარი თქვა ეს არის უპატიებელი თუ არა და რა გინდა მაშინ მაჟორიტარად რატო იყრიკენს ეხლა ჩვენ მივედით ისეთ აბსურდამდე რომ ზოგიერთი კანდიდატი თავის სამაჟორიტარო ოლქში პუტინს ებრძვის და ეხლა როცა არაადეკვატური ადამიანი იქ მას პასუხსაც ვერ მოთხო ხო მე რაღაცა არ მახსენდება რომ პუტინი იყოს დარეგისტრირებული რომელიმე მაჟორიტარო ოლქში და თუ ზოგადად სოფხედველობაზე ლაპარაკობს ეხლა ადამიანებს აქვთ თავიანთი შეხედულებები და ამ შეხედულებებთან ბრძოლას სხვა სახელი ერქვა ყოველთვის და ახლაც ასე ქვია სხვა საბრალებენ რომ სიძულვილის ენით ლაპარაკობთ და აი თქვენ კრემლის ინტერესებს ატარებთ და გეკითხებით მე ხო ძალა რომელიც დღესაც ცდილობს რომ წარმოაჩინოს თავი რომელიც თავი ყველაზე მთავარ ოპოზიციურ ძალად მან გადაულოცა ის ტერიტორიებიც კი რუსეთს რომელსაც ჩვენ მოკონტროლებთ საქართველო ეს არის კოდორი და ახალგორი 150-ზე მეტი სოფელი აჩუქეს, თან დადგენილებაში დეტალურად გაწერეს ყველა სოფლის სახელწოდება, რომ რუსებს შეცდომა არ დაეშვათ. და ეხლა ამ მათი დოკუმენტების საფუძველზე აღდგენილი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დროებითი ადმინისტრაცია რო შექმნა ძალიან ჭკვიერმა სააკაშვილმა მიყვებიან ამ ზოლს და ეს ბორდერიზაცია რო იძახიან სწორედ ამ ზოლზე მიდიან ოსები და რუსები ხა გეკითხებით ვინ არის რუსეთის ინტერესების გამტარებელი ის ვინც ქვეყნის ტერიტორიის 22% აჩუქა რუსებს ის ვინც დამალა 1938 წლის რუკა დავით გარეჯიბოს ხედველობაში და ამის ხარჯით ჩვენ კიდე გაგვიჩნდა საფრთხე 3500 ჰექტრის დაკარგვის ისინი არიან პრორუსები თუ მაგალითად მე რომელიც ვამბობ რომ რუსეთთან და აფხაზეთთან და ოსებთან პირდაპირ დიალოგის გარეშე საქართველო ვერ გამთლიანდება დიპლომატიაც ამას გულისხმობს რომ უნდა ვესაუბროთ ნუ ახლა რა დიპლომატობაზე ლაპარაკობთ მაგათი ნომერი პირველად დიპლომატი ერთის მხრივ იძახდა რომ რუსეთი არაფერ შუაში არ არისო არაფერი დაუშავებია ჩვენთვის რომ მე ეძახოდა რომ მე რამე კი დამათმობინეს რუსული პასპორტი ძალით ძლივს გააგდებინეს ხელი და მაგრამ მე რა რაო მე მაინც რუსული კულტურის შვილი ვარო და ხო კაცი პირდაპირ დეკლარირებულად გეუბნება მეორე ანტირუსულ და რუსოფობიურ განცხადებებს აკეთებს მაგრამ სინამდვილეში რუსული საქმე გამოდის საბოლოოდ აღარ ვამბობ იმაზე წლები ამაზე წერთ და ვლაპარაკობთ რომ ყველა მსხვილი ბიზნეს ობიექტი ყველაზე მომგებიანი სააკაშვილის დროს გადავიდა რუსული ბიზნესის ხელში. ეხლა დასვას ნებისმიერმა ამორჩეულმა კითხვა, ვინ არის პრორუსის სინამდვილეში?
Tak, ასევე მინდა ესეთი კითხვა დაგისვათ, რატომ უნდა აირჩიოს მოსახლეობამ საქართველოს პატრიოტთა ალიანსი? მოსახლეობამ უნდა გააკეთოს გონიერი და პატრიოტული არჩევანი. და როცა კარგად დაფიქრდება და გადახედავს მთელს პოლიტიკურ სპექტს, აღმოაჩენს, რომ ყველაზე გონივრული და ყველაზე პატრიოტული არჩევანი ეს არის სწორედ პატრიოტთა ალიანსი. ეს არის ძალა, რომელსაც არც ერთი თავისი დანაპირების შეუსრულებელი არ დაუტოვებია. ეს არის ძალა, რომლის მუდმივი პროტესტის შემდეგ ხელისუფლება ხდებოდა იძულებული ქმედითი ნაბიჯები გადაედგა, და ეს მარტო დავით გარეშს არ ეხება, ეს მიწების უცხოელებზე გასხვისებასაც ეხება და უამრავ სხვა საკითხს. ეს არის ძალა, რომელსაც არასოდეს მოუტყუებია ადამიანები, და ეს არის ერთადერთი მებრძოლი ძალა, რომელსაც შეუძლია დასახული მიზნისკენ მტკიცე ნაბიჯებით იაროს, მიუხედავად უამრავი წინაღობისა. საქართველოს პატრიოტთა ალიანსს აქვს წინასაარჩევნო პროგრამაში, ესე ვთქვა, სიღატაკიდან გამოსვლის გაწერილი გეგმა. რამდენ ხანში განხორციელდება ეს ყველაფერი? იქ არის საწარმოებზე საუბარი და ასე შემდეგ, ბევრი საინტერესო დეტალი არის, რომელსაც თქვენ, ასე ვთქვა, ბუკლეტების სახით, გაზეთების სახით მოსახლეობას აწვდით. და რამდენ ხანში პირდებით ამ ყველაფრის აღსრულებას? ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ რა მხარდაჭერა ექნება პატრიოტთა ალიანსს. თუ პატრიოტთა ალიანსი მოიგებს არჩევნებს, ანუ გავა პირველ ადგილზე, მაშინ ამას დაჭერდება თვეები. თუ არა და ჩვენ ბრძოლას ნაჩვევი ვართ და ყველა შემთხვევაში, მაინც ჩვენი დანაპირების შესრულებისთვის ვიბრძოლებთ, ოღონდ ამას დაჭერდება მეტი დრო. ხო, მე დათქმა გავაკეთე იმიტომ კი არა, რომ არ მჯერა, ვიცი რომ ჩვენ მოვიგებთ და ვიქნებით პირველ ადგილზე, მაგრამ მინდა ყველამ კარგად გააცნობიეროს, რომ აი მაგალითად რომელიღაც პარტია კპირდება 100,000 სამუშაო ადგილს, და მე მახსოვს ერთი პარტია, რომელმაც მილიონი სამუშაო ადგილი უკვე შექმნა, და გამონდის, რომ მილიონი ხო უკვე შექმნილია ოდესღაც მოქალაქეთა კავშირის მიერ. ეხლა ამათ 100,000-ს დაპირება გასცეს, 1,100,000 სამუშაო ადგილი უნდა ქონდეს ჩვენ წესით. ეხლა ეს რო აბსურდი და ტყუილია, ამის მთქმელსაც კარგად ესმის და მომსმენსაც. ამიტომ ამომრჩეველს რჩება კიდევ დრო იმისთვის, 21 დღეა, 20 დღე მაინც, იმისთვის, რომ კარგად გაიაზროს, ვინ რას პირდება, რამდენად რეალისტურია ეს დაპირება, ვინ გაყრის თვალებში ნაცარს, ვინ აშკარად გატყუებს და იმედი აქვს, რომ შენს მოიტყუებ თავს და მაინც მისცემ ხმას, და ამის მიხედვით გააკეთონ არჩევანი. სინამდვილეში ეს სიტყვა უხვობა რით არის კარგი? რაც უფრო მეტს ლაპარაკობენ კანდიდატები და პარტიების ლიდერები, მით უფრო მეტი წამოცდებათ ხოლმე. აი ამას უნდა უსმინოთ ძალიან კარგად. ის რომ ხალხი მოტყუებულად გრძნობს თავს, ხშირ შემთხვევაში ობიექტივი ატარებს ხოლმე გამოკითხვებს და ყოველთვის არის ხოლმე ის უიმედობა, რომელზეც თქვენ გადაცემის დაწყებისას ისაუბრეთ, მათ აქვთ უიმედობა, ზოგიერთი საერთოდ არჩევნებზეც არაპირებს ხოლმე ხანდახან წასვლას, და გადაცემის დასრულებამდე ცოტა დრო გრჩება, და აი ხვალ რომ იყოს არჩევნები, რას მიმართავდით მოსახლეობას, რას ეტყოდით? თქვენ იქნებით მოტყუებული მანამ, სანამ მისცემთ საშუალებას 1000 ჯურის პოლიტიკანს, რომ მოგატყუოთ. ამიტომ ერთი ციცოდეთ, მე არ წავალ არჩევნებზე. ეს არის გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც თქვენს მაგივრად სხვა აირჩევს ხელისუფლებას, და თქვენ გინდათ თუ არ გინდათ მოგიწევთ იმ სხვისი არჩეული ხელისუფლების პირობებში ცხოვრება. არჩევნების შემდეგ გვიან იქნება სინანული. ყველა უნდა მივიდეს, თუნდაც არც ერთი პარტია არ მოსწონდეს, კარგად გაიაზროს თავისი არჩევანი, თუნდაც გაბრაზების გამო ყველა გადახაზოს, მაგრამ არ დაუტოვოს მართველ პარტიას და მის ერთგულ ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ძალებს იმის საშუალება, რომ მოახდინონ ხმებით მანიპულირება. ჩვენ ისედაც მოდუნება ვიცით ხოლმე არჩევნებიდან არჩევნებამდე, აი ეს 4 წელი, და მე რა წუწუნებთ ხოლმე. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მოდუნება, თავის მოკაჩლება, თავის მოტყუება არაფრით არ შეიძლება. არჩევანი უნდა გაკეთდეს ნებისმიერი, როგორიც თქვენ გსურთ, მაგრამ უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ თქვენს მაგივრად სხვა არ აირჩიოს მორიგი მატყუარა ხელისუფლება.
Da, არ შემიძლია არ შევეხო ახალგაზრდების პრობლემებს, იმიტომ რომ ახალგაზრდობა არის საქართველოს მომავალი, ასე რომ ვთქვა და ძალიან ბევრ ახალგაზრდას არ აქვს დღეს იმის საშუალება, რომ არა ისწავლოს, არამედ ზოგიერთ ოჯახს იმის საშუალებაც კი არა აქვს, რომ ნორმალურად გამოიკვებოს და რატომღაც ბოლო პერიოდში აი ესე ძალიან გავრცელდა ის სიტუაციები, რომ ახალგაზრდები აი მიმტანებად და მსგავს ისეთ სამსახურებში მუშაობენ, რომლებსაც პერსპექტივა არ აქვს რაღაც კუთხით და თქვენ ასევე წინასაარჩევნო პროგრამაში გიწერიათ ასეთი რაღაც, რომ უფასო უნდა იყოს სწავლება და მათთვის მეტი ხელშეწყობა იყოს. თქვენ რას პირდებით თქვენი რაიონის ახალგაზრდებს? ჯერ ერთი მოდი თქვა და ძალიან უიმედოები არიან სხვათა შორის, აი საერთოდ პოლიტიკას არ ეხება, ყველა არა, ყველა არა, საბედნიეროდ პატრიოტთა ალიანსს ძალიან ბევრი ახალგაზრდა შემოუერთდა და უერთდება. Მე მინდა გითხრათ, რომ არაფერი სასერცხვილო არ არის არც მიმტანობაში, არც სუპერმარკეტში, კონსულტანტობაში ან მოლარეობაში. ეს არ არის შრომა, არ არის შრომა, არ არის სირცხვილი. სირცხვილია ის, როგორ ექცევიან ჩვენ ეგრეთ წოდებული ბიზნესმენები ამ ახალგაზრდებს, რომლებსაც მონურად ამუშავებენ, უხდიან კაპიკებს და ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ 2-3 თვე ვითომ გამოსაცდელი ვადით ამუშავებენ და მერე უშვებენ, რომ არ გამოგვადექიო და იმ ხელფასსაც არ უხდიან. Და მიმიხვდით, ხო? არ შეიძლება ხა ეს ბიზნესი, ჩვენ ბიზნეს ხელი უნდა კი, ბიზნეს ხელი უნდა შეუწყო, მაგრამ უნდა შეუწყო კეთილსინდისიერ და სოციალურად პასუხისგებელ ბიზნეს და არა იმ მტაცებელს, რომელიც აი ესე ახალგაზრდებს მონურად ამუშავებს და ანაზღაურებას არ აძლევს. ეხლა რაც შეეხება პატრიოტთა ალიანსის დაპირებას, შრომის უსაფრთხოების და საერთოდ შრომის საკითხები, ეს ცალკე დიდი თემა, ამას ჩვენ დღეს ვერ მოვასწროთ, მაგრამ საინტერესო თემა. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის არის, რომ პატრიოტთა ალიანსის თავაზობს, რომ უმაღლესი განათლება იყოს საყოველთაო და უფასო. უფასო, ანუ სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული, თორე ესე უფასოდ ბუნებაში არაფერი არ არსებობს, ხო? ამის გარდა ჩვენს ახალგაზრდებს სახელმწიფო შეუწყობს ხელს იმაში, რომ ისინი წავიდნენ და ისეთ ქვეყნებში მიიღონ განათლება, სადაც ძალიან კარგად არის განვითარებული მაღალი ტექნოლოგიები. შემდეგ ეს ახალგაზრდები დაბრუნდებიან და ამ სფეროს, მაღალი ტექნოლოგიების სფეროს განავითარებენ საქართველოში. მომავალი არ არის შავი შრომის და აი გუთნის და ამის, მომავალი არის მაღალი ტექნოლოგიების. ძალიან ნიჭიერი ახალგაზრდები ყავს დღეს და ციფრული ტექნოლოგიების განვითარებაც ალბათ გონივრული იქნება ამ კუთხით, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ისეთ საუკუნეში ვცხოვრობთ, რომ მართლა ანუ ყველა კარი ღია არის, უბრალოდ საქართველო ჯერ ალბათ იმ ეტაპამდე ის პოლიტიკური ნება არ არსებობს, რაც თქვენ აღნიშნეთ და აქამდეც არ არსებობდა. და მე ესევე მინდა კიდევ ერთხელ მიმართოთ მოსახლეობას, რა რამდენად მნიშვნელოვანი არის მათი აქტიურობა ამ არჩევნების პერიოდში, რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ისინი სრული შემადგენლობით არჩევნებზე გამოცხადნენ, იმიტომ რომ ზოგიერთი ამბობს ხოლმე, რომ რა მნიშვნელობა აქვს, მე არჩევნებზე მივარ თუ არა, მაინც ისე იქნება ყველაფერი, მაინც ასე იქნება. ნება ესეთ დამოკიდებულება რომ აქვთ? მე მიმართ უკვე ჩვენ სამომრჩეველს, მაგრამ მინდა ერთი ეპიზოდი გავიხსენო. ბავშვი ვიყავ მაშინ სკოლის მოწაფე და ბაბუა ჩემს კითხე, რომ აი რა მნიშვნელობა აქვს, მე რას გავაკეთებ? თუ ყველაფერი მაინც ღვთისნებით იქნება, ესე იგი ისე იქნება როგორც იქნება და მე რატო უნდა გავაკეთო რამე ანასე ანეს? ბავშვი და მითხრა, რომ ღმერთმა ადამიანს მისცა ყველაზე დიდი რამ, ეს არის არჩევანის თავისუფლება. ასე იმოქმედებ, მოხდები იქ. სხვანაირად იმოქმედებ, მოხდები აქ. ეს შენი არჩევანის საგანია. რა თქმა უნდა, ყველაფერი ღვთისნებით არის, მაგრამ როგორი ანდაზა გვაქვს ჩვენ ქართული, ხო? ხელი გაანძრია და გეშველებაო და ეხლა ასე შემყრე, მაინც ასე იქნება, მაინც ისე იქნება. ეს არის პასიური პოზიცია, რომელსაც არასოდეს არაფერი კარგი ადამიანებისთვის არ მოაქვს. ერთი მე რაც შემიძლია გაბედულად თქვა, პატრიოტთა ალიანსის გუნდზე დაყრდნობით და იმის ცოდნით, თუ როგორი ადამიანები არიან ისინი და როგორი მებრძოლები არიან, შემოხაზეთ ნომერი 8 და იცოდეთ, რომ ყველა პრობლემა ერთად თუ არა ძალიან სწრაფად მოგვარდება. უღრმესი მადლობა. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი ნანა დევდარიანი, საქართველოს პატრიოტთა ალიანსის ვაკის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი. მე კარგ დღეს გისურვებთ, არ გადართოთ წინ გელოდებათ საინტერესო გადაცემები.